Ratom ეს კონკურსი და არა სხვა რომელი? Მეგობრებმა მირჩიეს. Მეგობრების რჩევით, მშობლების დაჟინებული თხოვნით თუ უბრალოდ მოდის ინდუსტრიაში მოხვედრის სურვილით, სილამაზის კონკურსების კასტინგებზე მაბანი და მაბანი ხდება. Თუმცა ამ უკანასკნელების კრიტერიუმებს მონაწილეობის მსურველთა დიდი ნაწილი ვერ აკმაყოფილებს. Ოდა მისტერ და მის თბილისის კონკურსი, რომელიც სულ მალე გაიმართება, პირველ შესარჩევ ეტაპს ასრულებს. Mis da, Mister Tbilisi 2013. 12 biçi, 12 gogo. Gamorjobuli misi da aseve vice misi gaimgzavreba Italiaši. Mis motorze 22 ivlis. Განსხვავებული კრიტერიუმები, რა თქმა უნდა, გოგოების და ბიჭების შემთხვევაში. Მნიშვნელოვანია, რომ გოგო იყოს 1.70 მინიმუმ, ბიჭი 1.83. 14 წლიდან გოგონები და 16 წლიდან ბიჭები თბილისში ყველაზე ლამაზი სტატუსის მოსაპოვებლად იბრძვიან. ფინალისთვის 24 კანდიდატი შეირჩება. Ჟიურის წევრებს შორის Best Models-ის დირექტორთან და კონკურსის დირექტორთან ერთად სამოდელო სააგენტოს ერთ-ერთი პედაგოგი თამარ პოპიაშვილი ზის. Ჩემი მიზანია, რომ გამოვიდე ამ კონკურსში, არა ამიტომ, რომ გავემარჯო, იმიტომ, რომ გამოცადა საკუთარი თავი. Ჩემი სააგენტოს დამფუძნებელია ამ პროექტის დირექტორიც, კახი ხაბეიშვილი, მეც Best Models მოდელი ვარ და არც მინდა, რომ ვცადო. მეგობრებმა მირჩიეს და მინდა, რომ წარმატებას მივაღწიო და როგორც გავიგე საზღვარგარეთში, იტალიაში ვშვებენ, ძალიან ინატასა. Ანუ მე მეწონა, რომ საზღვარგარეთ მიდის გამარჯვებული და იქაც გადის კონკურსზე და ბევრი შანსი აქვს, რომ გახდეს პოპულარული. კონკურსის მხრივ პირველია, თუმცა გამოდიოდი ჩვენებებზე და Best Models მოდელი ვარ. ვალენტინში ვიღებდი მონაწილეობას და გავედი ხუთეულში, მაგრამ კიდე უკეთესი მინდა. მიუხედავად იმისა, რომ გამოცდილები, Best Models-ის მოდელები, გამოუცდელები თუ უბრალოდ მსურველები კასტინგს ერთად გადიან, სიტუაცია არც ისე უიმედოა და წინ კიდევ რამოდენიმე ეტაპი გველის. კონკურსი მაისში გაიმართება. მანამდე კი მესვეურები საუკეთესო ნაკადს სწორედ ფინალური შოუსთვის შეარჩევენ.